სამებით დრო ხუჩა ბათი ეთერში ეგადაცემა იქნება ჩვენს მე კი გადაცემის წამყვანი ლუკას პეტედელა ზოგადად ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ პოპულარულ აშლობასთან დაკავშირებით ზოგადად რა არის ეს დაავადება როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა რა არის მისი გამომწვევი წესები როგორ ხდება მკურნალობა და როდის უნდა მიმართოთ ექიმს ამ საკითხებზე კი ჩვენს გადაცემაში ისაუბრებს ექიმი ფსიქიატრი ლალი გუნთაიშვილი მოგესალმებით ქალბატონო ლალი მადლობა სქეთით გადაცემაში მონაწილეობისათვის ქალბატონო ლალი თავდაპირველად რო ვისაუბროთ რა არის ბიპოლარული აშლილობა საერთოდ აფექტური აშლილობა არის აფექტის პათოლოგია რომელიც ემოციურ ნებელობით სფეროს ეხება ადამიანის ემოციურ მდგომარეობა, ანუ პასუხი სხვადასხვა გამგზიანებელზე. მათ აფექტური აშლილობის ერთ-ერთ სახეს წარმოადგენს ბიპოლარული აფექტური აშლილობა, რომელიც მიმდინარეობს აფექტის პათოლოგიით და სიხარულის და დარდის განცდის მონაცვლეობაში მიმდინარეობს. ანუ საერთოდ ადამიანის სიხარულისა და ნორმალურ მდგომარეობაში ადამიანის გუნება განწყობა დამოკიდებულია გარემოებაზე და ეს სიხარულის და დარდის მონაცვლეობაში ვლინდება რა თქმა უნდა გარემოებების მიხედვით. მაგრამ როცა აფექტური არის აშლილობა, ანუ აქ უკვე არის პათოლოგიური რეაქცია ადამიანისა ამა თუ იმ გამგზიანებელზე და რა თქმა უნდა ეს უკვე არანორმალური რეაქციებია და საჭიროებს მიხედვას, თავის დროულ მიხედვას საჭიროებს, რა თქმა უნდა, ფსიქიატრისგანაც და აღფრთოვლებისგანაც. გამომწვევი მიზეზები ბიპოლარული აშლილობისა შეიძლება იყოს გარემო ფაქტორები, მაგრამ გარემო ფაქტორების მიუხედავად და გარემო ფაქტორებისგან დამოუკიდებლად ვითარდება, როცა პათოლოგია არის აქ უკვე. ერთ-ერთი ასეთი მიზეზი გამომწვევი არის გენეტიკური ფაქტორი. ბიოლოგიური ფაქტორების მიეკუთვნება, რა თქმა უნდა, მზაობა ორგანიზმის ამა თუ იმ ფსიქიური დაავადების მიმართ და მათ შორის ბიპოლარული აშლილობის მიმართ. ბიპოლარული აფექტური აშლილობა ხა რა არის რო ვთქვათ, ხო? ეს არის ანუ ან დეპრესიული მდგომარეობაში ადამიანი და თავისი დეპრესიის გამოხატული სხვადასხვა გამოხატული სიმპტომებით და სინდრომებით, ან ეიფორი მდგომარეობაშია. დეპრესიული სიმპტომები ახასიათებს, როგორც არის გუნება განწყობის დათრგუნვა, დაწეული გუნება განწყობილება, არის სხვადასხვა სახის შეიძლება იყოს ეს დეპრესია, სუბუქი საშუალო და მძიმე გამოვლინებით. აგრეთვე დეპრესიული სინდრომი შეიძლება იყოს ფსიქოზური სიმპტომებით ან ფსიქოზური სიმპტომების გარეშე. და ეს არის ერთი ფაზა დეპრესიული მიმდინარეობა და მეორე ფაზა არის ეიფორიული ანუ აწეული გუნება განწყობა მანიით. აქ უკვე გუნება განწყობა არის გადაჭარბებული ხალისიანობა, რაც არ შეესაბამება გარემო ფაქტორებს. ადამიანს თვით შეფასება ეწევა მაღლა, აქვს განდიდებითი აზრები და შეიძლება ასეთ შემთხვევის დროს საჭირო ადამიანი ეიფორიაშია, აწეულ გუნებას განწყობშებაშია და შეიძლება ექსტაზამდეც კი მივიდეს, ხო? ასეთ შემთხვევაში მას შეიძლება ისეთი გამოუსწორებელი ქმედებები ჩაიდინოს, რაც მე სანანებელი გაუხდება და ზოგი მიდის ხოლმე სავალალო შედეგებამდე. კონების გაფლანგვა ხდება ასეთ შემთხვევაში, როცა აწეული არის ეს ადამიანი, ხო? კონებას ფლანგავს, ვერ განაგებს და შეიძლება ეს მანია გადაიზარდოს მრისხანებაშიც კი. ეს არის მანიაკალური ფაზა, არის კიდევ დეპრესიული ფაზა, როგორც ეხან აღნიშნეთ. აქ უკვე პირიქით ხდება, გუნება განწყობა არის დაწეული, ადამიანს აქვს სიხარულის დასთის უნარი დაკარგული, საკუთარ თვითშეფასება არის დაწეული და ასეთ შემთხვევაში ადამიანი შეიძლება ღრმა დეპრესიაში მივიდეს, თუ არ იმკურნალა დროზე არ მიხედა ამას და ამან გამოიწვიოს სავალალო შედეგები, სუიციდამდეც კი მივიდეს ადამიანი. ამიტომ მოსახლეობას, ოჯახის წევრებს, საზოგადოებას და გარშემო მყოფებს უნდა იყვნენ ყურადღებით, რომ ადამიანს როცა გაუჭირდება ესე ფსიქოლოგიურად შეამჩნიონ, რომ ადამიანი ისეთი აღარა ის როგორიც იყო, როულად უნდა მიმართონ, ურჩიონ, რომ მიმართონ ფსიქიატრს, რათა დროულად დახმარება აღმოეჩინოთ და გაეწიოთ მას. ბიპოლარული აფექტური აშლილობის მკურნალობა სრული გამოჯამრთელებამდე მიდის, არის მე რემისიის პერიოდი
შეიძლება 4-5 წელი გასტანო სამან, ანუ ადამიანი ჩვეულებრივად დაუბრუნდეს შრომის უნარს, საზოგადოებას და ფსიქოსოციალურ გარემოს დაუბრუნდეს ადამიანი, მაგრამ შეიძლება რეციდივები, სიცოცხლის განმავლობაში შეიძლება 1-5 ჯერ მაინც შეტევები ჰქონდეს ასეთი. ამიტომ ეს ორივე შემთხვევაში სავალალო მისახედი არის, შეიძლება ამბულატორიულად უმკურნალოთ, მაგრამ თუ პაციენტი უარს აცხადებს მკურნალობაზე, თავისთავად არ თulis რომ მას ჭირდება მკურნალობა, წამლის მიღება და მედიკამენტის მიღება და შეამჩნევს ექიმი, რა თქმა უნდა, უკვე ექიმანო გადაწყვიტოს, რომ ისთვის აუცილებელია მკურნალობა, რათა არ მოხდეს სუიციდის მცდელობები და არ განახორციელოს ეს, შეიძლება სტაციონარული არანებაყოფლობითი მკურნალობაც კი ასეთ შემთხვევაში, რომ პაციენტი დროულად იქნეს გამოყვანილი ამ მდგომარეობიდან. ეს უკვე შეიძლება იყოს დაგვიანებული, ან უკვე უფრო გართულებულ მდგომარეობაში, როცა პაციენტი ვერაცნობიერებს, რომ ეს დაავადება ჭირს, ანუ როცა უკვე ძალით მიწევთ გადაყვანა სტაციონარში პაციენტის. დიახ, რა თქმა უნდა, როდესაც ადამიანი ვერაცნობიერებს, რომ მას მკურნალობა სჭირდება, ახლობლები აცნობიერებენ ამას, ხშირ შემთხვევაში მოდიან და რა თქმა უნდა, მათთან შეთანხმებით ხდება ეს სტაციონირება, მაგრამ თუ კიდევ ამბობ, რომ ის მას უნდა აუხსნას ექიმმა, რომ საჭიროა მისთვის მკურნალობა და თუ ეს მან არ გაიგო და უარს აცხადებს, ასეთ შემთხვევაში გვაქვს ასეთი მიდგომა, ასე ვთქვათ, დამკურნალობის მეთოდი არანებაყოფლობითი მკურნალობა. ასეთ შემთხვევაში მიმართავთ ხოლმე მე ზემოთ სასამართლო ორგანოებს, ისინი გადაწყვეტენ, რომ უნდა მკურნალოთ მას და მერე გაუშვებთ სახლში, როცა რემისიის მდგომარეობა დადგება და უკვე აქ უკვე საჭიროა საუბრები პაციენტთან, აგრეთვე ოჯახის წევრებთან, ფსიქოსოციალური წევრებთან, რომ ეს პაციენტი აღიქვა ნორმალურ საწუხარო საქართველოში. ეს ძალიან საჭირო როტო თემა არის, რომ ადამიანი თუ ერთხელ მივიდა ფსიქიატრთან, გონიათ რომ რაღაცა ტაბუ აქვს დადებული და არაფერ შეიძლება მასთან ნორმალურ ურთიერთობა, რაც არასწორია. და არ უნდა ეშინოდეთ ფსიქიატრის გაგონების. არის თუ არა გამოყოფილი ცალკეი რისკი ჯგუფები, ვინც თქვა თავიდანვე რომ მიაქციოს ყურადღება, რომ არ გადაეზარდო, ანუ არ განვითარდეს ეს ბიპოლარული აშლობა. რისკი ჯგუფები თუ არის გამოყოფილი, ვისაც უფრო მეტად შეიძლება აღმოაჩნდეს ეს დაავადება. ხო, რისკ ფაქტორები ხა ზუსტად ვერ იტყვი რისკ ფაქტორებს, მაგრამ მოწყვლადობის ფაქტორს დიდი მნიშვნელობა აქვს, ანუ ბავშვობაში გადატანილ ფსიქოემოციურ სტრესებს, აი დედის ადრენაადრევად დედის გარდაცვალება, დედის ალერსის უქონლობა, ესეც არის ერთ-ერთი ფაქტორი, რომ შემდგომში ძირითადად 15-დან 25 წლის ასაკში ვლინდება, მაგრამ ნებისმიერ ასაკში შეიძლება გამოვლინდეს ეს აშლილობა. ხო, გენეტიკური ფაქტორი, თუ ერთ-ერთი მშობელი დაავადებულია, ან ქონდა მას, ხო, ასეთი ეპიზოდი აშლილობის ტიპოლარულის, სავარაუდოდ შეიძლება, რომ 25%-ში არის ესეთი მოსალოდნელობა, რომ განვითარდეს შვილშიც. აგრეთვე თუ ორივე მშობელია დაავადებული, მაშინ რა თქმა უნდა 50%-ამდე იზრდება ეს რისკი დაავადების. ასე კიდევ ენდოკრინული ფაქტორები არის, კიდევ კოგნიტიური სხვადასხვა დაავადებებით გამოწვეული, როგორც არის ენდოკრინული დაავადებები, სიმსივნური დაავადებები, მიოკარდიუმის ინფარქტი, გადატანილი, ეს ყველაფერი ის ფაქტორებს მიეკუთვნება, რომ შესაძლებელია განვითარდეს აშლილობა ადამიანში, ემოციური ანუ დეპრესიული ან მანიაკალური მხრით. მაგრამ მკურნალობა, კიდევ ამბობ, დროული მკურნალობა, ხო, სრულ გამოჯანმრთელებას ასეთ შემთხვევაში, ბიპოლარული აშლილობის შემთხვევაში. მე უნდა ყურადღების ქვეშ კიდევ, როდესაც პაციენტი და უნდა დაიჯეროს, დაიცვას მკურნალობის, მაგრამ სხვის შემთხვევაში თვითნებურად ანებებენ ხოლმე თავს ანტიდეპრესანტების მიღებას, რაც კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ შეიძლება სავალალო შედეგი დამთავრდეს. ამიტომ დიდი ყურადღებაა საჭირო მისაქცევი ასეთ პაციენტებზე. მე მქონდა შემთხვევა, რომ პაციენტი მოიყვანეს მე ძმაკაცებმა და მე ოჯახის წევრები არ ვიცოდი ვინ იყვნენ და ვეღარ მიხედეს მე ბოლომდე და სავალალო შედეგით დამთავრდა სამწუხაროდ.
რამდენად ხშირი არის ჩვენს რეგიონში თქვენ გიწევთ ჩამოსვლა ბორჯომში კლინიკაში ხართ მოწვეული ექიმი და ბორჯომში რამდენად ხშირად მოგმართავენ თუნდაც ამ პრობლემით და ზოგადად ჩვენი რეგიონიდან? ახლა სიხშირის მიხედვით არ არის ძალიან ხშირი, მაგრამ იქნება ერთი 15%, ასე პროცენტულად რა ვთქვა. გასაგებია. მოსახლეობის ალბათ, ხო? ხო. ბოლოს მინდა გკითხოთ, რა რჩევებს და რეკომენდაციებს ვიცებით იმ ადამიანებს, ვინც აი ახლა ამ ტურებში ბიპოლარულ აშლილობას ებრძვის, ან თუნდაც რაიმე სიმპტომი აქვს და უკვე დროა რომ ექიმს მიმართოს? ფენი რჩევები და რეკომენდაციები და რჩევა რეკომენდაცია ისიქნება რომ პირველ დროულად მიმართონ ექიმს, დროულად მოგმართონ, რომ დახმარება შევძლოთ და გავწიოთ სათანადოდ, შედეგი მივიღოთ კარგი. თუ დაიგვიანებს ეს რაც უფრო დაიგვიანებს ექიმთან მიმართვა და მისვლა და ასე ვთქვათ, ზოგს ეს სიცხვილება კიდევაც ოჯახის წევრებსაც კი ეს სიცხვილება და ეს არის ძალიან ცუდი. რეკომენდაცია რა იქნება, რომ ყურადღებით იყოს გარემოცვა რა, რომ შეამჩნევს ადამიანს, გურჩიოს მას, რომ მიმართონ ექიმს, რომ მერე სათანადოდ გაეწიოთ დახმარება. მეტი რა ვიცი რა. მადლობა ძალიან დიდი ქალბატონო ლალი გადაცემაში ჩართვისა და მონაწილეობისათვის. ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით დღეს ბიპოლარულ აშლილობასთან დაკავშირებით, თუ რა არის მისი გამომწვევი მიზეზები, როგორ ხდება მკურნალობა და დიაგნოსტიკა. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახდათ ექიმი ფსიქიატრი ლალი გუნაითაშვილი. მადლობა ქალბატონო ლალი. დაგემშვიდობებით. წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ კი მომავალ ხუთშაბათს ახალი თემით შევხვდებით. ნახვამდის.